როგორ მოვამზადო ჩოკოლადის კარაქი ნუთელას სახლის პირობებში? დაგვჭირდება ნებისმიერი კარგი ხარისხის კარაქი, 100 გრამი. მე გამოვიყენე ლურპაკის უმარილო კარაქი, ნახევარი ფილა შოკოლადი, ერთი სუფრის სკოლას ნახევარი კაკაოს ფხვნილი. შემოვთქვი გასქურაზე, ორთქლის აბაზანაზე გავალხვე ყველაფერი, გადაურიე ისე, რომ კოშტები არ დარჩეს კაკაოსგან, გავაგრილე ოთახის ტემპერატურაზე. შემდეგ დაგვჭირდება 200 გრამი შესქენლებული რძე, ორ ეტაპად დავამატე შოკოლადიანი მასა, გადაურიე მიქსერით 2-3 წუთის განმავლობაში, კარგად გავაერთიანე მასა და უგემრიელესი შოკოლადის კარაქი მზად არის ყოველგვარი კონსერვანტების გარეშე. შეგიძლია აგრეთვე დაუმატოთ თხილი დაფქული, ეს თქვენს სურვილზე არის დამოკიდებული. მე მოვამზადე ნახევარი პორცია, გემრიელად მიირთვით.